შრომის მონიტორებმა კომპანიებში არსებული შრომის პირობების შემოწმება დაიწყეს. წლის ბოლომდე სამსახური 150-ზე მეტ კომპანიაში არსებულ სიტუაციას შეისწავლის. სამსახურის მიზანია დაეხმაროს დამსაქმებელს უსაფრთხო და ჯანსაღი გარემოს შექმნაში. შრომის მონიტორები დღეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან და ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან ერთად ბარამბოს ქარხნის თანამშრომელთა შრომის პირობებს გაეცნენ. სამინისტროს წარმომადგენლები პირადად გაესაუბრნენ საწარმოს თანამშრომლებს და სამუშაო გარემო შეაფასეს. Сари серьёзно წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ მსგავსი რანწლების განმავლობაში არ ხდებოდა ქვეყანაში. დღეს დავიწყეთ მონიტორინგით, ნელ-ნელა გადავართ შრომის ინსპექციაზე. შრომითი უსაფრთხოების საკითხები ბევრ კომპანიებში არის მოსაგვარებელი და ძალიან კარგია მზაობა, როცა უკვე 42 კომპანია აკეთებს მოთხოვნას. Rom Shomis inspekcija შევიდეს. Monitoring შედეგები, შემდეგ მოხდება ამ შესწავლა და თუ რასაკვირველია გამონი და გარკვეული გადახრები ნორმებიდან შეიძლება იქნება თქმა უნდა შეთავაზებული შესაბამისი წინადადებები და რეკომენდაციები.